2000-მდე საქართველოს მოქალაქეს COVID პანდემიის დროს დაკისრებული ჯარიმები ჩამოეწერება საკითხი მთავრობის დღევანდელ სხდომაზე იქნა განხილული. განკარგულების პროექტის მიხედვით აღნიშნული თანხის ჯამური მოცულობა დაახლოებით 5.600.000 ლარია. დღეს მთავრობა განიხილავს განკარგულების პროექტს, რომელთა ათასობით ჩვენს მოქალაქეს 2000-მდე მოქალაქეს COVID პანდემიის დროს დაკისრებული ჯარიმები ჩამოეწერება. რამდენიმე წელია ჩვენს მოქალაქეებს რჩებათ ჯარიმები, რომელთა ამოღება დღეს ჩვენი აზრით სრულიად არაგონებრული იქნებოდა. აქედან გამომდინარე, მთავრობა დღევანდელ სხდომაზე მიიღებს გადაწყვეტილებას ამ ჯარიმების განულებასთან დაკავშირებით, რასთან დაკავშირებითაც წინადადება ჯანდაცვის სამინისტრომ მოამზადა. ჯარიმისგან გათავისუფლდება 1855 ფიზიკური და 38 იურიდიული პირი. თანხის ჯამური მოცულობა იქნება დაახლოებით 5.600.000 ლარი.